ჩემო ძვირფასებო, მოგესალმებით და მინდა გითხრათ, რომ მოვედი ძალიან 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 კარგი ამბით. ვიწყებთ მორიგ პროგრამას, 6-თვიან პროგრამას ძალიან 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 ხელმისაწვდომ ფასად. გახსოვთ ალბათ გავაკეთეთ გამოკითხვა, რომ რა თემაზე მოგინდებოდათ უფრო მეტად პროგრამა თქო და გაიმარჯვა შემდეგმა თემამ. ეს არის ენერგიული და ჯამრთელი. ჯამრთელი და ენერგიული. და გადავწყვიტეთ, რომ თქვენ იცით, ჩვენ გვაქვს ძალიან ძალიან ხელმისაწვდომი პროდუქტები, ძვირიანებიც გვაქვს რა თქმა უნდა, მაგრამ ასევე საცდელად და მათთვის, ვისაც ჯერ არ აქვს გამოცდილება, არ აქვს სათანადონდობა, არ აქვს, ნუ არ იცის ეს დაეხმარება თუ არ დაეხმარება და მზად არ არის რომ გადაიხადოს დიდი თანხა, სწორედ მათთვის ვაკეთებთ ხოლმე აი ასეთ პროგრამებს და მე იმდენი მადლიერება მომდის, იმდენი არ ვიცი, ლოცვა, იმდენი ბედნიერი ადამიანი იმ წერს, რომ ინგა შენი პროგრამის დახმარებით გამოვედი დეპრესიიდან, შენი პროგრამის დახმარებით იმდენი რამე შეცვალე ჩემს ცხოვრებაში, ახლა გაცილებით უფრო ხალისიანი ვარ, ახლა გაცილებით უფრო კარგად ვუგებ ჩემს თავს, დეპრესიიდან გამოვედი და ნუ რა ვიცი, ძალიან ხშირად და ეს ძალიან מחარებს ხოლმე, თავთ მომწერეთ, არ დაინანათ ხოლმე ჩემთვის ეს უკავშირები, იმიტომ რომ არ ვიცი, ფულადანაზღაურებაზე კიდევ უფრო მეც ნიშნავს ეს, რომ ვიცი რომ ადამიანებს ვეხმარები და კეთილ საქმეს ვაკეთებ. სწორედ ამიტომ 6-თვიანი პროგრამა, ჯამრთელი და ენერგიული, რომელიც ეღირება გარკვეული პირობების შესრულების შემთხვევაში თვეში მხოლოდ 5 ლარი. თქვენ შეგიძლიათ გადაიხადოთ ყოველთვიურად, შეგიძლიათ გადაიხადოთ ერთიანი გადახდითაც, როგორც თავად აარჩევთ. და 11 სხვადასხვა პროგრამა შევიდა. გუშინ მთელი დღე ვიჯექი, გადავახარისხე ეს ჩანაწერები, ერთი მეორის მიყოლებით ამ ნუმერაცია გავუკეთე, ყველას გავუკეთე თავისი შესავალი, ასე ვთქვათ ხომ, რომ იცოდეთ რა არისთვის, როგორ რანაირად კეთდება. გეტყვით რა პროგრამებია ეს. ესე იგი, ჯანმრთელობის მარათონი შევიდა, რადგან ენერგიულობაზე და ჯანმრთელობაზე გვაქვს საუბარი და მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის რაღაცა აი ჯანმრთელობაზე რაღაცა კლასიკური, ხო, რომ აი ეს ივარჯიში ან ეს შეჭამი ან რაღაც. არა, ეს არის წმინდად ფსიქოლოგიური ენერგეტიკული დამუშავება იმისათვის, რომ შეძლო შენს ჯანმრთელობაზე ზრუნვა და შეძლო ჯანსაღი ყובה და ჯანსაღი ცხოვრების წესის მიყოლა, თორემ ცოდნით ისედაც ყველამ ვიცით რა არის ჯანსაღი და რა არის არაჯანსაღი, მე მგონი ეს უკვე არანაირ საიდუმლოს არ წარმოადგენს ჩვენს დროში. აქვე იქნება, ესე იგი, ენერგეტიკული პრაქტიკები ყოველ კვირა, მოგეცემათ თითო ენერგეტიკული პრაქტიკა, რომელსაც ეს არის როგორც წესი მედიტაცია ან რაიმე პრაქტიკა, რომელსაც ყოველ დღე აკეთებ და ეს გიმაღლებს განწყობას, გაძლევს ენერგიას, გაძლევს შემართებას, გათავისუფლებს ბლოკებისაგან, ნეგატიური ემოციებისაგან და ასე შემდეგ. ანუ უყურეთ, თვეში სულ 5 ლარად შეძლებთ რომ თქვენი თავი დაამუშაოთ. ესე იგი, კვირაში 3 ვიდეო მოგეწოდებათ, იქიდან ერთი იქნება პრაქტიკა, რომელიც მთელი კვირის განმავლობაში უნდა გააკეთოთ და კიდევ 2 ვიდეო, რომლებშიც იქნება ინფორმაცია, რომ ან შესაბამისი ტექნიკა, რომ შეძლებთ ამის თემაზე იმუშაო. ესე იგი, იქნება 7 ენერგეტიკული პრაქტიკა ჯანმრთელობისთვის, 7 ენერგეტიკული პრაქტიკა დილის ენერგიულობისა და შემართებისთვის და 7 ენერგეტიკული პრაქტიკა საღამოსთვის, რელაქსისა და სრულფასოვანი ძილისა და ენერგიის აღდგენისათვის, ხო? ეს უკვე გითხარით 4 პროგრამა. რა თქმა უნდა, იქნება 7 ძილი, იმიტომ რომ ენერგია არ არსებობს სრულფასოვანი ძილის გარეშე. შემდეგ იქნება სტრესის მართვა, თვითშეფასების ამაღლება, ჯადოსნური არტთერაპია, გაუმკლავდი ემოციებს და შენი ბედნიერების მიზე. აი ესეთი საოცარი მრავალფეროვანი, კიდევ ერთხელ, ვისაც გაქვთ სურვილი პიროვნული ზრდისა,
ბლოკებისგან, შეზღუდვებისგან, განთავისუფლებისა, წინსვლისა, ენერგიის მომატებისა, დათრგუნული ხასიათის მოშორებისა, დათრგუნული განწყობის, ხომ? ეს ყველაფერი თავია გააკეთოთ და აი გარანტიას გაძლევთ. არაერთხელ გავამიცდია საკუთარ თავზე და სხვადასხვა პროგრამების მონაწილეებზე. და გეტყვით, რომ ესე იგი 11 პროგრამისგან შედგება, ეს 11 პროგრამა უდიდესი ფასდაკლებითაც რომ გეყიდათ, იქნებოდა მინიმუმ 200 ლარი. ახლა კი აი ასეთი ერთგვარი უნიკალური შემოთავაზება, რა არის 5 ლარი, მე ერთად შემო რაღაცა 3 პურის ფასია, ხომ, ფაქტობრივად. პური ჯობია არ ჭამოთ, ეგეც ხო იცით. თანამედროვე პური არ არის მაინც ადამიანის ჯანსაღი საკვები. კარგი. ესე იგი, რა უნდა გააკეთოთ იმისათვის, რომ 5 ლარად შეიძინოთ ეს პროგრამა? აი ეს ვიდეო უნდა გაუზიაროთ 10 თქვენს მეგობარს პირად შეტყობინებაში. უბრალოდ ესე shares აიღეთ, დააჭირეთ, დააკოპირეთ და ჩაუგდეთ 10 თქვენს მეგობარს შეტყობინების მესენჯერში, ხო, შეტყობინების სახით. იმითი წარწერით ტექსტი მიაყოლეთ, ეს შეიძლება შენთვის საინტერესო იყოს. ამით, რა თქმა უნდა, მეც მეხმარებით, ეს ერთი, სწორედ ამიტომ ვაკეთებ. თქვენს თავსაც ეხმარებით, იმიტომ რომ ამის გარეშე იქნებოდა თვეში 50 ლარად ამ შემთხვევაში, ისე ვისაც გაზიარება არ გინდათ, მაშინ თვეში 50 ლარი გექნებათ გადასახდელი. ასეთებიც არიან ხოლმე და დიახ, ესეც მათი ნებაა და არჩევანია. და რაც უფრო მეტი ადამიანი გაიგებს ამ 20-ი სასწაულ მოქმედი არ მოვერიდები ამ სიტყვებს ინსტრუმენტებისა და ცოდნის შესახებ, თქვენი ახლობლები, რა თქმა უნდა, ვისაც ჩაუგდებთ, მით უფრო კარგი გახდება ცხოვრება, ჩემი აზრით, ყოველი ჩვენთაგანისათვის და ჩვენს გარშემო. და იყოს მეტი ენერგიული, ჯანმრთელი და ბედნიერი ადამიანი ჩვენს ირგვლივ. შესაბამისად, ესე იგი, აზიარებთ 10 მეგობართან, მე გვიგდებთ სკრინებს, რომ მართლაც გააზიარეთ, ხომ? გადაიხდით შესაბამისად თვეში 5 ლარს ან თვეში 30 ლარს, თვეში კი არა და სრულ საფასურს 30 ლარს, ამის ქვითარსაც ჩაგვიგდებთ და მორჩა დახურულ ჯგუფში დაგამატებ, სადაც 1 ივლისს დაიწყება აი ეს პროგრამა, ენერგიული და ჯანმრთელი. შემოგვიერთდით. წინასწარ მადლობა გაზიარებისთვის, მდობისა და ინტერესისთვის. დროებით.